არ ხალი მარტო იმისთვის რომ ხალია პოლიტიკაში არ უნდა იყოს. თუ ისთვისებები ყველა თვისებები ამას არ გააჩნია, რაც ამ საქმეს დამხელობას მოყვება, აზრი არ აქვს მისი ყოფნას. ყოველთვის მინდა რომ აი ისე გავაკეთო საქმე ან პროექტი ან რაღაცა საკითხი ისე მომამზადო, რომ აი მამას არ ბევრი კითხვები არ ქონდეს. ან თუ კითხვები ვინმეს გაუჩნდება, მქონდეს ყველაფერზე კომპეტენტური პასუხი. როცა რაღაცა გავაპროტესტე, თურმე კაცები კი არა, იქ ხალის პრობლემა ყოფილა. რა, თურმე ხალი როგორ იღებს მას, რომ ერთმა გავედა და თქვა ეს. ვაიმე, გავედა. ეხა მივდივართ ბაზარში ჩვენ, ხო? ბაზარში შევიდეთ და ნახოთ გავესაუბროთ გამარჯობა იური. გავესაუბროთ ხალხს და გამყიდველებსაც. კომენდორი არის ხალბატონი. ლარი 30-ში აგიწოდით? კაებია. აგენდა წალებით. თქვენ აქ სისტემატიურად ხართ, ხო? აქ ხარ ბაზარში. არა, ორი ბაზარი უკვე ოზურგეთში არაფერი? არ ვიცი რა ვნიშნავს. ხო, არ ვიცი. ხო. ბაზარი ამერიკა რაიონში და ლიუს მაგას ქუჩებში ვაჭრობ. ძალიან ხო, მას სულ მაგ 7 ლარი დღეს ნახო. ვიჩის კალებს ოჯახის არჩენ, ახლა კალები არჩენებენ ამ ოჯახს. 30 წლის მერე ბაზარში ვარ დაგდებული აგან. და ვეღვეცე, მოი, ვეღვეცე. ხან მასრო, ხან ვიცინი, ხან იხრანჯები, ხან და რომიმე რამე იყიდოს და წეღოს საშაშმე ბაღნებს. შეიძლება უნდა ფიქრის ასაცი დაერისო, საბოლოო ადრე. ხო, ადრე იყო. ეს არის. მე რომ 60-მდე ვეღარ მივიდივართ უკვე თითქმის რა, ასე ქვია და. ეხა დღეს შევეჯახეთ იმ პრობლემას, რომ ქალბატონები გქთხოვდნენ 55 წლის ასაკში ადრე იყო ეს 55 წლის ასაკში დაწესდეს ანუ მოხუცებულობის პენსია. ბაზარში გქთხოვეს ქალბატონებმა და ეს ადგილობრივ დონეს გადასაწყვეტენ რა თქმა უნდა არ არის, მაგრამ რატომაც არა შეიძლება მივაწოდოთ შესაბამის ორგანოებს. ეს დღის ცენტრი როცა კი ამოქმედა ოზურგეში და ფუნქციონირება დაიწყო, ძალიან საინტერესო იყო, ნუ გავსი არაფერი არ არსებობს ფაქტორად დასავლეთში. თუ არ ჩავთვლით, აჭარაში კეთდება ოჯახური ძალადობის სხვათათვის. ამ ცენტს ახლა დაფინანსება შეუწყდა და პრობლემა ის არის, რომ დაფინანსება არ აქვს. ამიტომ ბენეფიციარები ვერც მივლენ, ანუ თავს ვერ შეაფარებენ. კონსულტაციის დონე ფსიქოლოგი არის და უტარებს კონსულტაციებს. მსხვერპლი აკითხავდა, იმიტომ რომ ოჯახური ძალადობის ოჯახში ქონდათ ეს პრობლემა და ქალბატონები, რომელიც გამოექცნენ ოჯახში ამ ძალადობას, ცადნა წასულიყვნენ. ხო, ამდენად აუცილებელია, რომ ამ ქალებს, ამ კატეგორიის ქალებს ვიღაცა ყავდეთ გვერდზე და ეგულებოდეთ, რომ ნამდვილად ვიღაცა სახელმწიფო ზრუნავს, ან ვიღაცა ზრუნავს ამ ტიპის ქალბატონებისათვის. როცა მოგმართავს ჩვენ ეს ორგანიზაცია ბიუჯეტში ცვლილებების დროს, ან ახალი ბიუჯეტის დაგეგმვის დროს, რომ გავითვალისწინოთ ის მოთხოვნები და თანადაფინანსებაში შეხო მთლიანად ვერ დააფინანსებს, იმიტომ ადგილობრივი ბიუჯეტი ამას ალბათ კი არა ვერ შეძლებს. აგიღარი, აგიღარი ან მაღალ ფასებში. ახაც თუ იყო, გახსნია გავარმიცო. ქალები დგანან სოციალური პრობლემების წინაშე და ძირითადად ეს არის უმუშევრობა. ან ძიმე ფიზიკური შრომა და უმუშევრობა ძირითადად. ნუ ახლა ქალები და კაცები ამ პრობლემების წინაშე დგანან, მოიხსენებათ ქვეყანაში, მაგრამ ქალებმა უფრო მეტი აიღო საკუთარ თავზე და ეს დღეს რაც ბუმი არის ოზურგეთში და თხილზე არის მთელი მუნიციპალიტეტები ახლა გადასული, იმიტომ რომ საკმაოდ ეს არის შემოსავლის წყარო ძირითადად ჩვენ მხარეში ამ საქმეში. აი დღეს ჩამბარებელ პუნქტებში როცა ვიყო 60% ვართ ქალბატონები, დანარჩენი 20% კაცები.
მისი გამარჯობა. როგორ ახარ? როგორ ახარ ბიზნესის საქმე? კილი ნაკლებია, წელ შედარებით და ფასი საკმაოდ დიდია. 1 კილო არის 4 ლარი, ხო თუ რაღაცა? 4 ლარია 1 კილო. მაგრამ ხარისხს არ აქვს მნიშვნელობა? განურჩევლად ბერძნულად გულშიშველად ეს 4 ლარი ამწუთად. და ძალიან кай შენობა იყო, მაგრამ რაც ამწუხაროს ინგრევა. ერთი, მოკლედ, ცენტრი რასაც ქვია ზურგეთის არის ძალიან პატარა თვითონ რაღაცა მასშტაბები, მაგრამ საერთოდ ისე არის გაშლილი თავის ქუჩებით, ხო? აბზანდი მიძან მადლობთ. ამიტომ მოსახლეობა საკმაოდ ითვლება, რომ ქალაქში ჭიდროთ არის დასახლებული, მაგრამ ეს არის თუ გაშლილი ქუჩების ხარზე. ევროპული ტიპის პატარა ქალაქის მოწყობა ძალიან კარგად შეიძლება ოზურგეთში. Ну, ყველა თვითმართო ქალაქში, მაგრამ მე ოზურგეთში მინდა, რომ იყოს მართლაც ესეთი ტიპის პატარა ქალაქი, ლამაზი თავისი ინფრასტრუქტურით და თავისი ყველაფრით. ინაშე, პირადად მე ჩემი ოჯახი და მთლიანად სოფელი დადგა ძალიან ბევრი პრობლემების ინაშე და ამ პრობლემების ვერანაირ გზას ვერ ხედავდით მოგვარების არც არავინ არ იბრძოდა ამ პრობლემებისთვის და ახალხის ინდიფერენტულობამ და გულგრილობამ მაიძულა რომ ყველაფერზე რაც რა პრობლემაც ჩვენ გვექნებოდა ეს იქნებოდა ტრანსპორტი, გაზი, ელექტროენერგია, გზის გაწმენდა თუ ის ყოფითი პრობლემები რითიც სოფელია დამძიმებული რატომღაც მაინც და მაინც ჩემი გასახმოვანებელი იყო. ორიათეულ წელს სრულდება რაც მე სოფელ მერჯევის თემში ვცხოვრობ. სოფელს ჰქონდა ბაღის პრობლემა, წყლის პრობლემა თავის დროზე. ეს გახდა მიზეზი იმის, რომ მე გადავწყვიტე პოლიტიკაში წასვლა. ხა ვალდებული ვიქნები როგორც საკრებულოს დეპუტატი ამ პრობლემებისთვის ვიბრძოლო და ვიპოვო გზები მათი გადაჭრის. ვიანი წყალია? შენ რა? მე რა ვამბე ყველა? და ვიანია ჩვენ. ხო არის რაც არ ისე მაინც. ახლა 11 სული ვარ ოჯახში, სტუმია ყველა 11 სული. ელემენტარულად ქალსი საჭიროება მთელი წლის განმავლობაში განსაზღვრული რაოდენობით წყალი ეს არის საკვების მოსამზადებლად სარეცხის საშუალებებისთვის მას ელემენტარულად ღვანელი ტექნიკა წინ წავიდა სარეცხი მანქანის ქონის საშუალებაც კი არა აქვს ამის გამო არის ოჯახები რომ სადაც 14-15 ოჯახი ერთ ჭაზია დამოკიდებული საფხულის პერიოდში მოიხსენებათ უამრავი დამსვენებელი ჩამოდის წყლის ნაკლებობა გვალვის გამო და ეს ჭებიც შრება და ამიტომ მოსახლეობას უწევს კასრებით ძიდვა რაიონიდან სხვა სოფლებიდან საჭიროებას წარმოადგენს ალბათ ქალისთვის მეტად ეს. მამაკაც ნაკლებად აღელებს ასეთი პრობლემები. მას უნდა მხოლოდ გამზადებული სარეცხი და რეცხილი განსაცმელი და ეს არის ძირითადი პრობლემა. დასალევად წინას ვერ პრიმისალს ხოვერ დავნე. საჭმლის საჭმლისთვის პრიმისალს ხოვერ გავაკეთებ.
წუჭიმას ბოსნაურს ვერაცხა ვინახა რომ მე ტუალეტში უნიტაზი გვედგას და იქ ჩავასხა დიდი ის ამაგ ვედრა. როგორ შეიძლება იცხოვრო უწყლოდ 21 საუკუნეში ეს არის აბსურდი. ცხვენი მეზობლების ჭიდან მოგვაქვს ბალონიერში და დღეს კიდე საჭმარსაც ვერ ვაკეთებთ ხოლმე ჩვენ. აა ხელს პირს ვერ დაიბან თუ წყალი არ შემოიტანა ეზოზე. ნაკიდი წყლით ვზდიგენაცვალე ბოუშა ხელფასი არ ყოფნის ეგერ ჯართები მოქეკა იმისთვის რომ ჩავაბარო და ვიყიდო ბოუში საჭმელი და წყალი. ნაკიდი წყალი რა ვარი უნდა რანაირად უნდა გაზარდო ორი ბოუში სახში. ლილი დეიდა. ლილი დეიდა. თქვენ მოხვედით გრძელვადიანი კრედიტის შესახებ მთხოვეთ. ფიქრობენ რომ სოფლის მეურნეობის პროგრამით გასცევენ გრძელვადიან კრედიტს და თქვენ ძირითადად გინდათ ამ კრედიტის პერიოდში შეძენა? ორი ძროხა ნაყიდი მაქვს ამ კრედიტებით. ღორი ვიყიდე, ფათმები ვიყიდე, ყველაფერი ვიყიდე და რა ვიცი ახლა თუ ეს გრძელვადიანი იქნება და იაფიანი თურქეთში არის ჩემი მეუღლე წასული ამისთვის რომ კრედიტები ვიხადოთ. მამაკაცის საქმესაც აკეთებთ თქვენ? საქმესაც მე ვაკეთებ. შემოწდები რომ დავსვა ეს საკითხი და აუცილებლად შეგატყობინებთ თუ რაიმე იმედიანს მეტყვიან და თქვენთვის მისაღებს გაგაგებინებთ ამის შესახებ. ჩვენ ისეთ რთულ პირობებში მოგვიწია ბრძოლა. ჩვენ ისეთ რთულ პირობებში მოგვიწია გამარჯვება. ნამდვილად იყო აქ ძლიერი ქალის ფაქტორი. თითოეულ ჩვენთაგანს, მეც და რუსუდანსაც დაახლოებით 10 მამაკაცის წინააღმდეგ გვიწევდა ბრძოლა. ჩვენ რომ საჩხერი საკრებულოში ძლიერი ქალები ნამდვილად აღმოჩნდნენ, ამის მეტყველია ის, რომ 4 ფრაქციიდან 3 ფრაქციის თავმჯდომარე ქალბატონი. ეროები. ნუცას ვიგულები. თავი ძირითადი სურვილია ჩემი შვილების კარგად აღზრდა. კარგი განათლების მიცემა რომ მე თავი მოვიწონო და ვიამაყო. კარგი შვილები მყავს. თავისთავად პოლიტიკაში ქალის წასვლა მის სიძლიერეზე მეტყველებს. რომ გაქვს საკუთარი აზრი, გაქვს საკუთარი პრინციპი, რომლის დაცვას აპირებ და ახერხებ კიდეც. სამი ძირითადი თვისება, რომელიც ქალ პოლიტიკოს უნდა ქონდეს: მოთმინების უნარი, სამართლიანობა და პრინციპულობა. ფიქრობ, რომ მოთმინება ძალიან მნიშვნელოვანია პოლიტიკურ ასპარეზზე, როცა გამოდიხარ, თუ არ აქვს მოთმინების უნარი, ისე პოლიტიკაში არ არის შენი ადგილი და სხვათა შორის ძალიან ვშიშობ, რომ ეს თვისება ნაკლებად აქვს. თმენის უნარი აუცილებლად უნდა ქონდეს. გულწრფელობა. აა, გულწრფელობა. არა. არ შეიძლება ყველგან გულწრფელი იყო. კი. алло ეს არის თოხნი ეს თოხნი ეს ცოტა იქნება თოხნები და მე აღარ არა არა ორი ვისაც ნახავთ დღეს რამდენი ნიშნია 20 ლარი და ერთხელ გვაჭმევენ პურს 6 საათზე რომ მოვდივართ, მივდივართ 3 საათზე და 10 საათი არ გამოვდივით.
ერთი საათი პერერივი, უსურ ჭაართ. დანარჩენი სულ მუშაობთ. აი ამ თვარზე მინდა ოპერაცია. სამი წელიწადია ვიძახი, გავიკეთო და უბრმავდი. ეს თვალი მაწუხებს, ეს მეწვის მეტრი ცეცხლი კიდია. წამარს ვიწუთებ, ისე დავდივა. მოჩებით. ეცეცებს აქ ყველაფერი ხათუნა, რომ არ არის საჭირო ლაპარაკი. არც დახმარებას მაძლევენ, არც არაფერი. ჩემი ქმარი პენსია. ორი ნიკერის კრედიტი მიდგა დარმკვირთვის მე ისაა დახმარებაი. დიდი ძვარეც სახლი მაქვს, ბიჭები მყავ, ოთხნი ვართ, შვილი ოჯახი ოთხნი ვართ. საერთოდ ბინაში ცხოვრობ და მიერ მაძლევენ. შვილი ჩემი საკუთარ სახლში. სამი ოჯახი ვართ ერთ სახლში. არ მეკუთვნის? ეს არის გლეხის ახალი. როდესაც 30-35 წლის ქალბატონი პენსიონერებას ნატრულობს, ეს ძალიან მტკივნეულია და მაშინვე ცდილობ ადამიანი დაიწყო ფიქრი იმ პროექტებზე, რომ ადამიანები დაასაქმო. კარგად ვიცნობ პრობლემებს, ჩემი რაიონის, ჩემი სოფლის პრობლემებს. ვიცი რა ჭირდება მოსახლეობას, ყოველდღიურად მათ შორის ვტრიალებ. ძალიან ძნელია, როდესაც ადამიანი ხედავს, რა არის გასაკეთებელი, რა პრობლემებია და მისი მოგვარების ძალა არ შესწევს. მე შემწევს ძალა ამ პრობლემების გადაჭრის საკითხი დავაყენო საკრებულოში. საყოველთაო დაზღვევით ხო სარგებლობ, ნათელადეი, დაყოფილ ხარ ექიმთა? დაზღვევაი? ხო. რის დაზღვევა? დაზღვევა არა გაქალა. პენსია საყოველთაო. პენსია მარა მაგაცო. პენსია თამაკ და ისიცა მაგაი. პოლისი. პოლისიცა. პოლისი. მე რეგარი დაზღვევა. ხო. ზე როგა. თან თანა სუკდები. უკვე კარგი წყალი. საყოლიანი წყალი არის. მე ხაჯანი მოგცეთ ნანო. აი მე გავხურდი ოფში. ანუ კარგი ვარ, ძიშია ეს. გადამეტებული ვარ, გადამეტებული. ქალების პრობლემები თითქმის ყველგან ერთნაირია ჩვენს რეგიონში. ძირითადად უწყლება, წყლის რესურსების ნაკლები მარაგი, არის სოფლები, სადაც წყალი საერთოდ არ არის, ამ ხუთ დღეში ერთხელ მოედინება ან დღე გამოშვები. არ არის სათავე ნაგებობები წყლისა დაკონტროლებული და წყლის ხარისხიც კი პრობლემა არის ამ ზოგიერთი სოფლისთვის. გასაჭყვილებს გაუბედურებულები, აბა. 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 აბა გემოგაქვს. აჰა, ეს ენიკი რა გავაკეთო? რომ დაბადეთ არის. ეს მოსახლეობა ითხოვდა ანაზღაურებას და სუბსიდიებს სახელმწიფოსგან. პირველივე სხდომაზე საკრებულოში შესვლისთანავე აუცილებლად მხარს დაუჭერ ისეთი პროექტების განხორციელებას, რაც სოფლის მეურნეობის პროდუქციის დაზღვევას ითვალისწინებს. ნანული, სადილ სამქობზე აკეთე? გადავიღებ მე რე მდივანისკოლა. რა გითხრეს, რა ჯდებაო, გაზი შემოყვანაო? გაზი შემოყვანა რა ჯდება? 600 იმთხოვეს. 600 ლარს რა დროში მოაგროვებ, რომ შემოიყვანო? რა დრო ხაზელი ჩანს, რა ხმობი და გაზი შემოიყვანო და მე რა ჩამოვიდი? როგორ შეიძლება ქალი ჩავთვალოთ ჩვენ ქალის უფლებები დაცულად და ქალი ჩავთვალოთ გამალწელში გამართულად, როდესაც ელემენტარულად მთელი დღის განმავლობაში ცეცხლზე აკეთებს საჭმელს და დაკავებულია შეშის ობით და ფეჩისანთებით? პირველნი, ვინც გავააქტიურე და ვინც ჩემს გვერდით იყვნენ, ეს იყვნენ ქალები. მხოლოდ ქალების თანხმობით შეიძლებოდა მამაკაცების აქციაზე წამოსვლა. პირველი მხარდამჭერი ქალი, რომელიც აქტიურად იყო ჩართული ჩემს პოლიტიკურ მოძრაობაში და არც ერთ აქციას არ მიცდენ და პირიქით ხალხის მობილიზებაში მეხმარებოდა მთელი თავისი ოჯახით. სოფელში ორი ცხოვრება, ანუ ორმაგი. როდესაც ქალი მუშაობს და სამსახური აქვს, ორმაგადაა დატვირთული, ამას გულისხმობ. უპირველეს ყოვლისა ოჯახს უნდა მიხედოს თავის მეურნეობას. მეურნეობაში შედის ძროხები, ღორები,
მიწასთან დაკავშირებული სამუშაოები. დიდი მარგავები გვაქვს სოფელში, კომბოსტოსი, პამიდრის, ხეხილის, ყველაფერს მოვლა და პატრონობა ჭირდება. და თუ დასაქმებული ხარ, ვერ გულგრილად ვერაული შენს საკუთარ მეურნეობას და მანამ სამსახურში წახვალ, ცდილობ რომ ყველაფერი მოასწრო და გააკეთო. ამიტომ ჩვენი დილა 5 საათიდან 6 საათამდე იწყება. მე მინდა ჩემ სოფელში ძეგლი დამიდგან. ეს პატარა ვიყავი და არა, ეს არ არის განდიდების მანია. ეს არის ის, რომ მე იმდენი შევძლო გავაკეთო ჩემი სოფლისთვის და იმდენი შევძლო ჩემი ხალხისთვის გავაკეთო, რომ არასოდეს დავავიწყდე მათ. და ვიყო საკრებულოში, რადგან ძალიან მიყვარს ჩემი სოფელი, ჩემი რაიონი. რომ პოლიტიკა არის ბინძური, არა და მე ვფიქრობ, რომ ბინძურ პოლიტიკას ქმნიან ბინძური ადამიანები. როდესაც მქონდა ასეთი მომენტი, დამიბარეს და მითხეს, რომ ყავდა კიდევ ოპონენტი მამაკაცები. მივხვდი, რომ მაინც ორიენტირება კეთდებოდა მამაკაცისკენ და იმ დროს, იმ მომენტში, როცა ეს მითხრეს, მე რაღაც შეურაცხყოფილად ვიგრძენი თავი და იმდენად გავძლიერდი შინაგანად, რომ მე უთხარი გამორიცხულია, მე უკანარ დავიხევ, მე ეს გადაწყვეტილი მაქვს, მე რა რომ მე ქალი ვარ, მე ვიცი რომ მე ჩემი თემი გამომყვება როგორც ქალი, უპირატესობა მექნება მე უთხარი თუ მე ვიყევ კენჭს და მართლაც მოხდა საოცრება, რომ მე ჩემი ოპონენტი ქალი გახდა და ძალიან აქტიურად იყვნენ ქალები ჩართულები. მე ვფიქრობ, რომ ქალს ბევრი რაღაცის ატანა უწევს. პირველ რიგში ის, რომ დღეს ქალი არის მთავარი შემომტანი ოჯახში და ყველანაირი, ასე რომ ვთქვათ, ტვირთი ქალმა უნდა გადაიტანოს. მამაკაცებთან შედარებით ქალები უფრო, ესე იგი, გამბედავები, უფრო მიზანდასახულები და ასე რომ ვთქვათ, უფრო ძლიერები ვართ, ამტანები, ასე რომ ვთქვათ. ესე იგი, ამ წლების განმავლობაში ქალები ამტანებიც გახდნენ და გამტანებიც. ამიტომ მე მიმაჩნია, რომ ცნობიერების ამაღლება არის კიდევ და კიდევ საჭირო. ესე იგი, ინფორმაციის ნაკლებობა ქალებს, ესე იგი, თავიანთ უფლებებზე, თავისუფლებებზე, არიციან კანონები, როგორ დაიცვან თავი. ეხლა არის მიმდინარე პროექტი, ანუ ჭრაკერვის პროექტი. დასაქმებული არის ამ პროექტში სამი ქალბატონი. ერთი არის დევნილი, მეორე არის სოციალურად დაუცველი და მესამე არის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე.
თეთრების კარა მართლა არ ვიცოდი. და გავითვისეთ უკვე, როგორ საჭირო ის. დავდიოდი წალენჯი ხაში, იქ მივიღეთ კერვის კურსები, იგავიარე, იქ მომცე საკერავი მანქანა და მერე მოვხდი აქ. გამოვედი მეცხრე კლასიდან და მე გავიგერო აქ იყო სოციალური საწარმო, ასწავლიდნენ კომპიუტერებს, თეკას, ჭრაკვას, სტილისტის კურსებს. ეს თქო ძალიან გიყვარს, იმიტომ რომ იყიდებით, მუშაობთ, გავიცანით ბევრი ხალხი ძალიან. ტარდება ტრენინგები სხვათა შორის. და რა ვიცი, მუშაობთ, ძალიან კმაყოფილები ვართ. მოხდა ისე რომ ესე იგი არ მქონდა ოფისი ან დაქირავების თანხა, ამიტომ ჩემს ოჯახთან შეთანხმებით ან ოჯახის წევრებთან შეთანხმებით გადავწყვიტე რომ ჩემს ოჯახში გამეხსნა ეს სოციალური საწარმო. ეს არის 4 ოთახი, ეს არის ჩემი საკუთარი ოჯახი, 2 ოთახი დათმობილი არის მათთვის, მესამეც მათგან კარგულებაში არის და გვაქვს 1 ოთახი, რომელსაც ვიყენებთ ჩვენ ოჯახის წევრები. რამდენს არსებობს ასეთი სტერეოტიპები, რომ ქალი, ესე იგი, არ უნდა იყოს მაინც და მაინც საზოგადოებაში ჩართული, ის უნდა იყოს სახლში, ის უნდა უნდეს შვილებს, ის უნდა იყოს სამზარეულოში. მაგრამ როგორც გითხარით, აი ამ ჩართულობით, ამდენი ტრენინგებით, ეხლა უკვე იმდენად, ესე იგი, არის რადიკალური ცვლილება, რომ პირიქით თუ არის ასეთი ქალი თემში, მას პირიქით მიესალმებიან. რა ვიცი, ალბათ ცხოვრებამ გამაძლიერა, ასე რომ ვთქვა. სხვა, ესე უკან დასახევი გზა არ მქონდა. საშველი არ მქონდა, უნდა გამომეძებნა რამე ისეთი გზა, რომელიც, ესე იგი, რამე შედეგამდე მიმიყვანდა. ამიტომ ესე იგი, ვიქნებოდი ალბათ 18 წლის, როდესაც დავიწყე, ასე რომ ვთქვა, ვაჭრობა. ანუ აქ ავიღებდი სპილენს, ალუმინს და მიმქონდა ბათუმში გამქონდა აგ მეზობელ ქალებთან ერთად დავყვებოდი მათ და შოულობდი ცოტა თანხას რომ გამომეკვება ჩემი ძმები და ჩემი ბავშვები და მეორე ამ პერიოდში რუსეთში იყო წასული გამოვცადე თუ რა იყო ობლობა გამოვცადე თუ რა იყო შიმშილი წყურვილი ჩემმა ამ რთულმა ცხოვრებისეულმა გზამ მომცა გამოცდილება, გამაძლიერა და დღეს და 30 წლის ასაკში განვაგრძე სწავლა, ასე რომ ვთქვათ. პრობლემები და სატკივარი, რომელიც მე გავითავისე ჩემი ქალების, მივიტანო საკრებულოში და გავაკეთო მაქსიმუმი იმისთვის, რომ ყოველნაირად ხელი შეუწყო, რათა დაცული იქნეს ქალთა უფლებები, მათი თავისუფლებები, გააქტიურდეს ქალები, გაძლიერდეს, მიიღოს საზოგადოებრივ ცხოვრებაში ესე იგი მონაწილეობა და რა შეიძლება უფრო მეტი ქალი მოხდეს გადაწყვეტილების მიმღე პოზიციებზე.